ვინაიდან ვერცერთი ასაკში ადამიანი ვერ ღებულობს საკმარისი რაოდენობით D ვიტამინს, რომელიც მისი ორგანიზმისთვის აუცილებელია, თითქმის ყოველ ასაკში დაბადებიდან საჭიროა გარკვეული დოზირებით, თქვათ შემანარჩუნებელი დოზით მაინც D ვიტამინის მიღება და თუ დეფიციტი აქვს, რასაკვირველი უფრო დიდი დოზით არის საჭირო. უბრალოდ კალციუმი და D ვიტამინი ერთმანეთთან იმდენად ჭირო კავშირშია, რომ მათი გაცალკევება არ შეიძლება და რა არის მნიშვნელოვანი D ვიტამინის დეფიციტის დროს კალციუმით რაც არ უნდა მდიდარი საკვები მივაწოდო და რაც არ უნდა პრეპარატები მივაწოდოთ ადამიანის ორგანიზმის კალციუმის, ნაწლავში მათი შეწოვა D ვიტამინის დეფიციტის პირობებში პრაქტიკულად არ ხდება, მხოლოდ 10-დან 15%-ამდე შეიძლება მიწოდებული კალციუმის.